are you? How is your daughter? My boy, it's a son. Sorry. It's fine. Thank you. So I just want to capture your attention again. We had lunch, and now we start with our second panel, which is dealing with methodological documents for legal approximation. As it will be discussed today, the EU Law Department of the MOJ has initiated the process of preparing a manual and guidelines for legal approximation with the support of our project, and now these documents are ready. As we are already slightly late, I don't want to use any of your time and immediately give the floor to Mr. Baramidze, our first Deputy Minister of Justice, because he will be moderating the speech. მოგესალმებით. ლანჩის მერე ისმის ხმა? ლანჩის მერე ყოველთვის ძნელია ხოლმე, მაგრამ რას იდამ, სამსახურში ვარ. პირველი პანელის დროს თითქმის ყველა გამოსულმა თუ ყველა მარა ილაპარაკა ყოველ შემთხვევაში ახსენა მაინც მეთოდოლოგიური დოკუმენტების მნიშვნელობა აღნიშნა. და ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ როგორც უკვე ვთქვი, პირველი პანელის დროს უნდა არსებობდეს რაღაც გარკვეული მონახაზი იმისა და გარკვეული მიმართულება იმისა, თუ როგორ უნდა განახორციელო დოკუმენტების ექსპერტიზა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ გქონდა, ასე თქვათ, ბედნიერება, რომ გვემუშავა ევროკავშირის ექსპერტებთან, რომლებიც ამ პანელშიც ხედან, მე მხედველობაში მაქვს მიკელე დინელი და ადამ ლაზოვსკი. ისინი ძალიან დაგვეხმარენ ჩვენ ამ დოკუმენტების შემუშავებაში და ამ პანელის მიზანია ეხლა, რომ ვიმჯელოთ ამ დოკუმენტების შინაარსობრივ მხარეზეც, რა თქმა უნდა, თუმცა ეხლა ორივე დოკუმენტი ჯამში 200 გვერდს მოიცავს. დეტალურ ანალიზს ჩვენ ამისას ვერ მოვახერხებთ, ბუნებრივია. მაგრამ რასაკვირველია გვაინტერესებს საჯარო მოხელეების, მთავრობის ადმინისტრაციის, ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის აპარატის, იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლების მოსაზრებები და ხედვები მასთან დაკავშირებით, როგორ გამოიყენებენ ისინი ამ დოკუმენტს და რამდენად დაეხმარება მათ საქმიანობაში მათ ეს დოკუმენტები. ხომ არ ხედავენ იქ რაიმე ისეთ საკითხებს, რომელიც შემდგომ დამუშავებას საჭიროებს, ან არ ვიცი, ერთ სიტყვით მთავარია, რომ თქვენ როგორ ხედავთ ამ დოკუმენტებს, ეს არის საინტერესო და ცხადი ასევე იმ ევროპელი ექსპერტების აზრით, რომლებიც დაგვეხმარენ ამ დოკუმენტების შედგენაში, ბუნებრივია ყველა ძალიან გვაინტერესებს. ამ პანელის წევრები მასშტაბი არიან ნინო სარიშვილი, ჩვენი ყოფილი თანამშრომელი და მეგობარი, გაგვექცა 1-3 წლის წინ დაახლოებით, მაგრამ მიხარია, რომ ნინოს კვლავ ხედავ და უფრო ინტენსიური კავშირი გვექნება ახლა უკვე მთავრობის ადმინისტრაციასთან ურთიერთობაში. ნინო დღეისათვის არის მთავრობის ადმინისტრაციის პოლიტიკის ანალიზის, სტრატეგიული დაგეგმვისა და კოორდინაციის უფროსი. ევროპულ სტრუქტურებში სახელმწიფო მინისტრის აპარატიდან პანელის წევრია ნინო გრძელიშვილი, ევროინტეგრაციის საკითხთა კოორდინაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ანა მარჟანიძე იუსტიციის სამინისტროს ევროპული სამართლის დეპარტამენტის მრჩეველი გახლავთ და მიკელე დინელი და ადამ ლაზოვსკი უკვე ვახსენე. ნინო, თქვენგან დავიწყებ, თუ იცნობთ ამ დოკუმენტს, როგორ დაგეხმარებათ მასშტაბმა ის თქვენ აპროქსიმაციის საკითხებზე მუშაობისა, თუ შეიძლება? დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას.
პირველ რიგში ალბათ უნდა აღინიშნოს ის, რომ სამართლებრივი დაახლოება საკმაოდ კომპლექსური და ფართომასშტაბიანი პროცესი არის და ამ პროცესში შეიძლება ითქვას, რომ რამოდენიმე მსხვილი ამოცანის წინაშე დგას ქვეყანა. პირველ რიგში არის ის, რომ ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები შევასრულოთ და მეორე მხრივ ეს შესრულება უნდა განხორციელდეს იმ სახით, რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში იყოს ჩვენ სამართლებრივ სისტემასთან და ვუპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომლებიც ქვეყნის განვითარების გზაზე დგას. ამ მხრივ შესაბამისად მნიშვნელოვანი არის, რომ სამართლებრივი დაახლოების პროცესში ჩართული ყველა უწყება გარკვეულწილად თანმიმდევრულ პრაქტიკას იზიარებდეს და ამ მხრივ კი მეთოდოლოგიური დოკუმენტების არსებობა გადამწყვეტი მნიშვნელობის არის. მსგავსი პრობლემის წინაშე ჩვენ მაგალითად პოლიტიკის დაგეგმვის პროცესში ვიდექით, როდესაც სხვადასხვა სამინისტროები და სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები სტრატეგიულ დაგეგმარების პროცესს ახორციელებდნენ, თუმცა არ არსებობდა ერთიანი მეთოდოლოგია და ერთიანი სახელმძღვანელო, რა პრინციპების მიხედვითაც განხორციელდებოდა ეს დაგეგმარების პროცესი და სწორედ ამიტომ მეთოდოლოგიური დოკუმენტის საჭიროება მაშინაც დადგა დღის წესრიგში და შემუშავდა. ანალოგიური გამოწვევის წინაშე ვდგავართ დღესაც, როდესაც სამართლებრივ დაახლოებაზე ვსაუბრობთ. და განსაკუთრებით კი აღსანიშნავი არის ის, რომ სამართლებრივი დაახლოება, როგორც ესეთი, ცოტა უფრო ფართო გაგებით, არა მხოლოდ მოიაზრებს დირექტივებთან დაახლოებას, არამედ ზოგადად ევროკავშირის სისტემასთან დაახლოების ნაწილს და ამ მხრივ კი ერთიანი მეთოდოლოგიის დოკუმენტის არსებობა ვფიქრობთ, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობის არის იმისთვის, რომ უზრუნველყოფილ იქნას ამ პროცესში ჩართული სხვადასხვა უწყებების მიერ თანმიმდევრული ნაბიჯების გადადგმა და ამ მიმართულებით განხორციელებული ქმედებები ერთიან სისტემატიზირებულ ფორმაში რო იყოს მოქცეული. ჩვენ ამ დოკუმენტს ვიცნობთ, წარმოდგენა გვაქვს, თუმცა ძალიან კარგი იქნება ეხლა დეტალურად რომ მოვისმინოთ, თქვათ კონკრეტულად რა საკითხებს ფარავს ეს მეთოდოლოგია და პრაქტიკაში როგორი არის უშუალოდ იუსტიციის სამინისტროს ხედვა, პრაქტიკაში როგორ იქნება შესაძლებელი, რომ არა მხოლოდ მთავრობის ადმინისტრაცია, არამედ სხვა საჯარო უწყებებმა სამინისტროებმა ამ სამართლებრივი დაახლოების პროცესში როგორ შეძლებენ ისინი, რომ გამოიყენონ ეს დოკუმენტი. გარდა ამისა, ასევე შესაძლებელი არის და მე მგონი კარგი ფორმატი არის იმისთვის, რომ შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზე, ვთქვათ, ინსტიტუციონალიზაცია ამ დოკუმენტის როგორ შეიძლება მოხდეს. განვიხილოთ ასევე ის, რომ შესაძლებელი არის თუ არა, რომ სავალდებულო ხასიათი მიენიჭოს ამ დოკუმენტს და რა დოზით შეგვიძლია ამ დოკუმენტის ინსტიტუციონალიზაციაზე ფიქრი. და ვფიქრობ, რომ ეს პანელიც და ეს ფორმატიც იძლევა იმის საშუალებას, რომ ამაზე ვიმსჯელოთ ჩვენს ექსპერტებთან, იუსტიციის სამინისტროსთან და სხვა კოლეგებთან ერთად. ეს იქნება და მოკლედ ჩემი კომენტარი ამ საკითხზე. კი ბატონო, იუსტიციის სამინისტროს ასე ვთქვათ მოსაზრებებს და ხედვას და ასევე ალბათ მცირედ ექსკურსს თუ როგორ შეიქმნა ეს დოკუმენტი ჩვენ ცოტა ხანში მოვისმენთ. მანამდე ნინოს მინდა ვკითხო, თქვენ რას როგორ ხედავთ ამ დოკუმენტს განსაკუთრებით იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც ნინოს არიშულმა ეხლა ხან ახსენა, რამდენად სავალდებულო უნდა იყოს ეს დოკუმენტი, უნდა იყოს ეს მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათის, თუ უნდა მივანიჭოთ მას გარკვეული ნორმატიული ძალა იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, ყველამ იხელმძღვანელოს ამ დოკუმენტით. ჩემი აზრი პირადად აქეთკენ იხრება, რომ მას მივანიჭოთ ნორმატიული ძალა, მაგრამ თქვენ რა სიტყვით ამის თაობაზე და ნუ ასევე სხვა მოსაზრებებიც რაც გაგაჩნია. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მე მინდა, ასე ვთქვათ, ჩემი ინტერვენცია დავიწყო იქით, რომ კიდე ერთხელ აღვნიშნო ის, რაც უკვე არაერთხელ ითქვა დღეს, ის, რომ ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელება ეს არის ძალიან გრძელვადიანი და კომპლექსური პროცესი, ის, რომ ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელება არის საქართველოს არა მხოლოდ საგარეო პოლიტიკის, არამედ საშინაო პოლიტიკის პრიორიტეტიც და ამ პროცესის ეფექტიანად წარმართვის თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სწორ დაგეგმვას, მოვალეობების მკაფიოდ განსაზღვრას, კოორდინაციას და საკვანძო სიტყვას, რომელიც დღეს თითქმის ყველა გამომსვლელმა გამოიყენა თანმიმდევრულობას. მეც მინდა ამას ხაზი გაუსვა. როგორც მოგეხსენებათ, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი სახელმწიფო დონეზე კოორდინაციას უწევს ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელებას. ეს კერძოდ ჩვენი უწყება ზედმხედველობას უწევს და ყველა სახელმწიფო უწყების ძალიან აქტიური მონაწილეობით ჩვენ ყოველწლიურად ვიმუშავებთ ასოცირების შესახებ შეთანხმებისა და ასოცირების დღის წესრიგის განხორციელების ეროვნულ სამოქმედო გეგმას და კვარტლურად ვამზადებთ ეროვნული სამოქმედო გეგმის შესრულების ანგარიშს. ანუ
არა მხოლოდ გეგმავთ თუ რას შევასრულებთ, არამედ მონიტორინგსაც უწევთ იმას თუ რას და როგორ ვასრულებთ. ეს გეგმა მოიცავს ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესასრულებლად საჭირო ღონისძიებებს, მათ შორის საკანონმდებლო დაახლოებასთან დაკავშირებულ აქტივობებსაც. აქვე მინდა დავეთანხმო იმ მოსაზრებებს, რაც წინა პანელზე უკვე გაჟღერდა, ის რომ საკანონმდებლო დაახლოება ეს არ არის მხოლოდ კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანა, საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანა. ეს უფრო ბევრად ფართოცნებაა და ნინოს დავეთანხმები სისტემურად თავსებადობაში მოყვანას გულისხმობს ქართული სისტემის ევროკავშირის სისტემასთან. ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერის დღიდან აქტიურად მიმდინარეობდა მუშაობა იმაზე, რომ ეფექტიანი გაგვეხადა ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელების პროცესი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე გაუმჯობესებულია შიდა კოორდინაციის მექანიზმები, ასევე სახელმწიფო უწყებების ინსტიტუციონალური შესაძლებლობები, თუმცა აქვე მინდა მეც აღვნიშნო, რომ ამ კუთხით გასაკეთებელი კიდევ ბევრია, რადგან ჩვენ ძალიან დიდ საქმეს ვართ შეჭიდებულები და ის რესურსები, რაც ამ ეტაპზე გვაქვს, საკმარისი ნამდვილად არ არის. ამას გარდა ყოველწლიურად იხვეწება ასოცირების შესახებ შეთანხმებისა და ასოცირების დღის წესრიგის განხორციელების ეროვნული სამოქმედო გეგმის ფორმატი. იხვეწება როგორც გეგმის შინაარსი, მაგალითად ამ ეტაპზე გეგმა უკვე მონიტორინგისთვის უკეთესად არის აღჭურვილი, მოიცავს ინდიკატორების ელემენტს, მოიცავს შედეგების ელემენტს, ასევე აქტივობები განსაზღვრულია დალაგებულია ტიპების მიხედვით. გარდა ამისა, მიმდინარეობს მუშაობა ასოცირების ეროვნული სამოქმედო გეგმის მექანიზმები, ანუ შემუშავების მექანიზმების დახვეწაზე, კერძოდ ტექნიკური ინსტრუმენტების შემუშავებაზე. როგორც მოგეხსენებათ, ბევრი თქვენგანი საკმაოდ ამ პროცესში ჩართული იყო. გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით შეიქმნა და ამ ეტაპზე სატესტო რეჟიმში მუშაობს ასოცირების შეთანხმების განხორციელებისა და მონიტორინგის ელექტრონული სისტემა. ეს არის ერთგვარი მონაცემთა ბაზა, რომელიც სახელმწიფო უწყებებს დაეხმარება, რომ ელექტრონულ რეჟიმში შეიმუშაოს ეს ეროვნული სამოქმედო გეგმა. ამას გარდა ამ სისტემას ექვნება ვებ პორტალის სახე და შევძლებთ მის გამოყენებას საზოგადოების ინფორმირებისთვისაც. გარდა ამისა, ასოცირების შესახებ შეთანხმების ეფექტიანი განხორციელების უზრუნველყოფისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკის გრძელვადიანი დაგეგმვა. ამ მიზნით ჩვენი უწყების თაოსნობით და სახელმწიფო უწყებების ჩართულობით მუშაობთ ასოცირების შესახებ შეთანხმებით განხორციელების გრძელვადიანი დოკუმენტებზე. ჩვენი უწყების მიერ შემუშავდა ამ დოკუმენტების შემუშავების სახელმძღვანელო პრინციპები დაეგზავნა უწყებებს და მინდა გითხრათ, რომ უწყებების საკმაოდ დიდ ნაწილს ეს დოკუმენტი უკვე შემუშავებული აქვს, მიმდინარეობს კონსულტაციები მათ შორის ექსპერტებთანაც და იგეგმება, რომ ამ დოკუმენტების გაზიარება მოხდეს ევროპულ მხარესთანაც, რათა მეტნაკლებად ერთი წარმოდგენა გქონდეს იმაზე, თუ რას ვაკეთებთ, რა პერიოდში ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ და ევროკავშირის მხრიდან მივიღოთ არაფორმალური დასტური იმაზე, თუ რასაც ვაკეთებთ, რომ ნამდვილად სწორი მიმართულებით მივდივართ. ამ დოკუმენტების მიზანი არის ასოცირებით გათვალისწინებული ვალდებულებების ეფექტიანი დაგეგმვა, ასევე წაგვადგება ყოველწლიური ეროვნული დაგეგმვის პროცესშიც და მხარეებისთვის მეტნაკლებად პროგნოზირებადი გარემოს ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს. როგორც უკვე აღინიშნა, საკანონმდებლო დაახლოების ეგრეთ წოდებული აპროქსიმაციის პროცესი დღეს არ დაიწყება ამ სახელმძღვანელო პრინციპების შემუშავებით, ეს არც გუშინ დაწყებულა, ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს და საკმაოდ მოცულობითი სამუშაო იქნა განხორციელებული. დეტალებში რომ გითხრათ, 2 წლის პერიოდში, ანუ ასოცირების შესახებ შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ, განხორციელდა ღონისძიებები ევროკავშირის სამართლის დაახლოებით 60-მდე საკანონმდებლო აქტთან დაახლოების მიზნით. თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ საკანონმდებლო დაახლოების სახელმძღვანელოსა და მეთოდოლოგიური რეკომენდაციების შემუშავება ამ პროცესს სრულიად ახალ დონეზე გადაიყვანს. ეს იქნება ახალი ეტაპი ამ პროცესში. მე გავეცანი სახელმძღვანელო პრინციპებს და მეთოდოლოგიურ რეკომენდაციებს და მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან კარგი დეტალური აღწერა იმ ნაბიჯებისა, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგან სამართალშემოქმედებით პროცესში ჩართულმა სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებმა და მინდა იმედი გამოვთქვა, რომ
ეს სახელმძღვანელო პრინციპები არ იქნება სადღაც თაროზე შემოგდებული, არამედ გახდება ერთგვარი სამაგიდო წიგნი და რეალური სახელმძღვანელო ამ საქმეში ჩართული ადამიანებისთვის. აქვე დავეთანხმებოდი მეც თქვენს პოზიციას და მეც იმ აზრისკენ ვიხრები, რომ ამ დოკუმენტს გარკვეული სავალდებულო ძალა უნდა მიენიჭოს. დიდი მადლობა. ანა, ორი ადესიტყვით რომ მოგვიყვეთ პირველ რიგში, როგორ შეიქმნა ეს დოკუმენტი, როგორ მუშაობდით ამ დოკუმენტზე, როგორი იყო უცხოელი ექსპერტების ჩართულობა, როგორი იყო თქვენი დეპარტამენტის სხვა თანამშრომლობის ჩართულობა და ასე შემდეგ, ზოგადად როგორია თქვენი ხედვა, რა არის ძირითადი პრინციპები, ეს მაინტერესებს. არის თუ არა ეს დოკუმენტები ისეთი, რომ წამკითხველი პირდაპირ აიღებს და იხელმძღვანელებს, თუ აქ რაღაცა ტრეინინგი იქნება მაგალითად საჭირო იმისთვის, რომ თქვათ რაღაცნაირად გაიშინაგნოს თითოეულმა ამისმა მომხმარებელმა ეს დოკუმენტები. ამაზეც საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრებები. თხოვთ. პირველ რიგში დიდი მადლობა სიტყვის მოცემისთვის. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. მოხარული ვარ, რომ მაქვს საშუალება, ასე ვთქვათ, წარმოგიდგინოთ ეს მეტად მნიშვნელოვანი დოკუმენტები და აქ უკვე დღეს არაერთხელ აღინიშნა ამ დოკუმენტების მნიშვნელობის თაობაზე, რამდენად წაადგება ეს ზოგადად საქართველოში ინტეგრაციის პროცესს და ვთქვათ, გაადვილებს თვითფეული საჯარო უწყების საქმიანობის პროცესს, თვითფეულ მოხელეს მისცემს, ასე ვთქვათ, გეს და იმ, ასე ვთქვათ, საშუალებას, რომ უფრო აქტიურად და უფრო, ასე ვთქვათ, გათვითცნობიერებულად გაყვნენ ამ პროცესს და კვალიფიციურად, ესე ვთქვათ, განახორციელონ აპროქსიმაციის ვალდებულება. დავიწყებ იქიდან, ვთქვათ, რამ გამოიწვია ამ სახელმძღვანელოს შექმნის მიზანშეწონილობა და აუცილებლობაც ვიტყოდი. ჩვენ 2014 წლიდან დეპარტამენტი შევუდექით საქმიანობას საკმაოდ აქტიურად და ასე ვთქვათ, ეგრევე დავიწყეთ იმ პრობლემების იდენტიფიცირება, რაც იმ ეტაპზე იდგა თითქმის ყველა საჯარო უწყების წინაშე და ძირითადი გამოწვევა იყო ზუსტად ის, რომ არ ქონდათ უწყებებს ერთგვაროვანი მიდგომა. მოგეხსენებათ, ასოცირების შესახებ შეთანხმება საუბრობს დინამიურ და ასე ვთქვათ, ეტაპობრივ დაახლოებაზე. ეს ტერმინები გამტკიცებული არის ასოცირების შეთანხმების შესაბამის მუხლებში, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ თუნდაც ეს ორი ტერმინი არაერთგვაროვნად ესმოდა სახელმწიფო უწყებებს და ასე ვთქვათ, საჯარო მოხელეებს, რომლებიც დასაქმებულები არიან ამ საჯარო უწყებებში და ეს იწვევდა პრობლემას უკვე სამუშაო პროცესში, ვინაიდან გვიწევდა ასე ვთქვათ, პოლემიკა იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოხდეს ნორმების გადმოღება, რა სტანდარტი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული, რამდენად სრულყოფილად უნდა იყოს ესა თუ ის ევროკავშირის სამართლებრივი აქტი გადმოტანილი ეროვნულ დონეზე, თუ ვთქვათ, ეს გულისხმობდა დაახლოებას მხოლოდ მცირედი დოზით და პრინციპების საფუძველზე. რა თქმა უნდა, ჩნდებოდა და დღესაც მინდა გითხრათ, რომ არაერთი კითხვა მოდის ჩვენთან სხვადასხვა უწყების საჯარო მოხელისგან, როგორ უნდა მოემზადონ, ასე ვთქვათ, ამ პროცესისთვის და უკვე შემდგომ როგორ უნდა განახორციელონ კონკრეტული აქტივობები ევროკავშირის სამართლებრივი აქტის ტრანსპოზიციისას და ვთქვათ, შემდგომ უკვე იმპლემენტაციისასაც. კითხვები არის სხვადასხვაგვარი, მაგალითად, უფრო წარმოდგენა რომ შეგექმნათ, ასე ვთქვათ, რა გამოწვევებია და რა პრობლემატიკა არის, თუნდაც რამდენად აუცილებელი არის თვითფეული მუხლის გადმოტანა რომელიმე დირექტივიდან თუ რეგულაციიდან. გვაქვს თუ არა ლავირების საშუალება. ვთქვათ, რა საკანონმდებლო ტექნიკით უნდა იქნეს გადმოტანილი. აუცილებელია, ვთქვათ, ახალი ნორმატიული აქტის შექმნა თუ საკმარისი არის ცვლილებები და ესეთი, ასე ვთქვათ, შინაარსობრივი და ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესში წარმოჩენილი კითხვები, რომელმაც ჩვენ ესე ვთქვათ, სასიგნალო ნიშანი მოგცა იმასთან დაკავშირებით, რომ საჭირო იყო ამ უწყებების და ასე ვთქვათ, ყველა საჯარო მოხელისთვის რაღაცა ერთიანი გზამკვლევის შექმნა. და ასეთი პრაქტიკა უკვე არსებობს არაერთ სახელმწიფოში და ასე ვთქვათ, ჩვენი ექსპერტების ჩართულობით ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა. მათი კონტრიბუცია საკმაოდ, ასე ვთქვათ, დიდი არის და მათ გაგვიზიარეს იმ წამყვანი ქვეყნების საუკეთესო პრაქტიკა, რაც იყო, ვთქვათ, მეთოდოლოგიური დოკუმენტების შემუშავებასთან დაკავშირებით და სახეზე მივიღეთ, ასე ვთქვათ, ეს დოკუმენტები.
რომლებიც როგორც აღნიშნეთ ძალიან ასე ვთქვათ მოცულობითი არის, ვთქვათ დეტალიზებული არის ყველანაირი პროცესი. მე ვეცდები ასე ვთქვათ მოკლედ შეგიქმნათ წარმოდგენა, რას გულისხმობს ასე ვთქვათ და რას პასუხობს ეს მეთოდოლოგიური დოკუმენტები. უპირველეს ყოვლისა, მინდა აქვე კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ გვაქვს საუბარი ორ დოკუმენტზე. ერთი არის, ასე ვთქვათ, საქართველოს კანონმდებლობის ევროკავშირის სამართალთან დაახლოების სახელმძღვანელო, უფრო მოცულობითი დოკუმენტი და ასე ვთქვათ, შეიცავს თეორიულ ნაწილსაც, ვინაიდან ეს გამიზნული არის არა მხოლოდ ევროკავშირის სამართლის სპეციალისტებისთვის, არამედ იმ სამართალშემოქმედების სპეციალისტებისთვის, რომლებიც დასაქმებულები არიან სხვადასხვა უწყებაში და ვთქვათ, შეიძლება არ ქონდეთ გავლილი სპეციალური კურსი ევროკავშირის სამართალში, არ ქონდეთ სიღრმისეული ცოდნა იმ სპეციფიკასთან დაკავშირებით, რასაც მოითხოვს და ასე ვთქვათ, გულისხმობს ევროკავშირის სამართლის და სამართლებრივი აქტებთან ურთიერთობა. ამიტომ სახელმძღვანელო, ასე ვთქვათ, გვაძლევს შესავალს ევროკავშირის სამართლის ძირითად საკითხებთან დაკავშირებით. რა, ასე ვთქვათ, სამართლებრივი აქტები არსებობს ევროკავშირის დონეზე, რა განსხვავება არის მათ შორის მათი სავალდებულო ძალის თუ იმპლემენტაციის ხასიათთან დაკავშირებით და მოკლე ექსკურს გვაძლევს, როგორ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ევროკავშირის სამართლის იდენტიფიცირება მოვახდინოთ, როგორ ვეძიოთ ეს სამართლებრივი აქტები და როგორ შემდგომში უკვე მოვახდინოთ მათი ეროვნულ დონეზე ტრანსპოზიცია. მნიშვნელოვანი არის ის, თუ რა თავისებურებები ახასიათებს თვითოულ ევროკავშირის სამართლებრივ აქტს. ამას მნიშვნელობა აქვს უშუალოდ ეროვნულ დონეზე მათი ტრანსპოზიციისას. ამიტომ, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო ასე ვთქვათ, დროს უთმობს იმის განმარტებას, რა ბუნების არის თვითოეული აქტი, იქნება ეს დირექტივა, რეგულაცია, გადაწყვეტილება თუ სასამართლო გადაწყვეტილება, ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოს გადაწყვეტილება, ვინაიდან თვითოულ მათგანს, მიუხედავად იმისა, არის ის თუ არ არის მოხსენიებული ასოცირების შესახებ შეთანხმებაში და მის დანართებში, უნდა მოხდეს მათი აუცილებელი გათვალისწინება და არავითარ შემთხვევაში უგულებელყოფა არ უნდა მოხდეს ჩვენი მხრიდან. ასევე გარდა ასე ვთქვათ თეორიული ექსკურსისა, სახელმძღვანელო გვაწვდის დეტალურ ინფორმაციას აპროქსიმაციის თვითოულ ეტაპთან დაკავშირებით. დაწყებული იქიდან თქვათ, როგორ უნდა მოვიძიოთ ესა თუ ის სამართლებრივი აქტი და აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ დინამიური დაახლოების ვალდებულებიდან გამომდინარე ყოველთვის მნიშვნელოვანი არის, რაც შეიძლება უკანასკნელი სამართლებრივი აქტი იქნეს მოძიებული და ამის საშუალებას იძლევა თვითონ ევროკავშირის საკანონმდებლო ბაზის პორტალი, EURLEX-ი ეგრეთ წოდებული, სადაც ასე ვთქვათ, შეიძლება ყოველთვის მოვიძიოთ უკანასკნელი ცვლილებები ამა თუ იმ აქტში და მიუხედავად იმისა, რა ნომრით, რა სათაურით არის მოცემული ასოცირების შესახებ შეთანხმების დანარჩი ესა თუ ის აქტი, ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება, მოხდა თუ არა მისი ცვლილება და რამდენად ძალაში არის ის უკვე იმ კონკრეტულ ეტაპზე, როდესაც ხდება ტრანსპოზიცია ეროვნულ კანონმდებლობაში. ასევე აქ არის განხილული სხვადასხვა ეტაპი, როგორიც არის ამ სამართლებრივი აქტების ანალიზი, როგორც შინაარსობრივი მხარე, ასევე აქ ანალიზი უნდა ხორციელდებოდეს, ასე ვთქვათ, შესაძლო ზეგავლენის, ასე ვთქვათ, შეფასების კუთხით, რასაც აქ არაერთხელ აღნიშნეს, რამდენად მნიშვნელოვანი არის, ასე ვთქვათ, რიას როლი ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილებისას და ანუ ანალიზი კეთდება ორმხრივად, როგორც შინაარსობრივად, სამართლებრივად, რამდენად შეიძლება ესა თუ ის დებულება იქნეს გადმოტანილი, ასევე რა ზეგავლენა ექნება მას რეალობაში, უშუალოდ სამიზნე ჯგუფებზე და რამდენად, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის ეს არის, ასე ვთქვათ, შესაძლებელი განხორციელდეს შემდგომში. მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითოეული ეს ეტაპი განხილული არის კონკრეტული მაგალითების მითითებით და ეს, ასე ვთქვათ, საჯარო მეხველეებს გაუადვილებს, რომ არ შეხედონ პროცესს მხოლოდ რაღაცა თეორიული დონით და არ გაუჭირდეთ გარკვევა, კონკრეტული მაგალითები არის მოცემული, როგორც დირექტივის, ასევე რეგულაციის და სხვადასხვა საკანონმდებლო აქტების სპეციფიკის განხილვით და
აქვე საუბარი არის იმაზე თუ რა სპეციფიკა, რა ასე ვთქვათ, პრობლემები შეიძლება წარმოიშვას თითოეული აქტის გადმოტანისას და ამაზე არის ასე ვთქვათ პასუხები გაცემული. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ სახელმძღვანელო გვაძლევს ერთგვარ ექსკურს იმასთან დაკავშირებით თუ რა ტექნიკებით შეგვიძლია ვიხელმძღვანელოთ უშუალოდ სამართალშემოქმედების პროცესში. აი ის კითხვა, რომელიც დასაწყისში ასე ვთქვათ ვახსენე, როგორი უნდა იქნეს გადმოტანილი ესა თუ ის დებულება, ხშირად ისმევოდა კითხვა, რომ და ასე ვთქვათ ასეთი შთაბეჭდილება რჩება ბევრ საჯარო მოხელეს, რომ მხოლოდ სიტყვით გადმოგვაქვს ესა თუ ის აქტი და ესა თუ ის დებულება. რაც არ არის მართებული, ასე ვთქვათ, ყოველთვის ხდება გათვალისწინება როგორც ქვეყნის ინტერესის, ასევე რა თქმა უნდა ვალდებულების შინაარსის და რამდენად ეს შესაძლებელი არის, ვთქვათ, გატარდეს პრაქტიკაში და განხორციელდეს ამ ყველაფრის იმპლემენტაცია. აქედან გამომდინარე, ყოველთვის არის მოლაპარაკების რეჟიმი ევროკომისიასთან იმ კუთხით, რა ვთქვათ, ვალდებულება შეიძლება გადავადდეს და რა ვალდებულებას უკვე ჩვენ შევძლებთ რომ შევასრულოთ. მხოლოდ რამდენიმე ასე ვთქვათ ტექნიკას შევეხები, უბრალოდ წარმოდგენა რომ შეგექმნათ რაზე არის საუბარი. მაგალითად ერთ-ერთი არის რეფორმულირება, ასეთი ტექნიკა გადმოტანის, როდესაც ხდება ამა თუ იმ დებულების იმგვარად, ასე ვთქვათ, გადასხვაფერება და ეროვნული კანონმდებლობისთვის მორგება, რომ ასე ვთქვათ ის თავსებადი გახდეს ეროვნული საკანონმდებლო სივრცისთვის და არ იყოს რაღაცა უცხო სხეული, არ ეწინააღმდეგებოდეს ზოგადად ჩვენ სამართლებრივ სისტემას და იყოს ასე ვთქვათ თანმიმდევრული და თანხვედრაში. ასევე მაგალითად დაკომპლექტება ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკა არის, ვინაიდან ამ შემთხვევაში ხდება უკვე წევრი ქვეყნების პრაქტიკის და წევრი ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, როგორ მოახდინეს მათ ამა თუ იმ დირექტივის თუ რეგულაციის კონკრეტული დებულების საკუთარ ეროვნულ კანონმდებლობაში ტრანსპოზიცია, ეს გვაძლევს ასე ვთქვათ პატარა მინიშნებებს იმასთან დაკავშირებით, რომ რა შეგვიძლია რა გავითვალისწინოთ წირად. ბოდიში ტექნიკური ხარვეზები მცირედი. ანუ რა შეიძლება ასე ვთქვათ ჩვენთვის იყოს სასიგნალო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ევროკავშირის დირექტივები და რეგულაციები წარმოადგენს 28 წევრი სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, წევრი სახელმწიფოსთვის საერთო სახელმძღვანელო დებულებებს და მათი გადმოტანა ეროვნულ დონეზე ყოველთვის ხდება რაღაცა მცირედი განსხვავებებით და მცირედი ეროვნული, ასე ვთქვათ, სპეციფიკის გათვალისწინებით. ამ შემთხვევაში საქართველოს, ასე ვთქვათ, თავის სამართალშემოქმედების პროცესში ხელმძღვანელობს ზუსტად ამ მიდგომით, რომ არ მოხდეს მხოლოდ სხვა ქვეყნებისთვის მორგებული, ასე ვთქვათ, რაღაცა დებულებების მშრალად და სიტყვით გადმოტანა, არამედ ეს ყოველთვის იყოს საქართველოს რეალობასთან თავსებადი და იყოს ჩვენთვის მაქსიმალურად სარგებლის მომტანი. ეს მოკლედ ასე ვთქვათ, იმ ძირითადი საკითხების შესახებ, რასაც ეხება სახელმძღვანელო და აქ დეტალურად არის ჩაშლილი თითოეული ეს ტექნიკა, მხოლოდ რამდენიმე ასე ვთქვათ, მოგახსენეთ, ვინაიდან ჩვენი ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას უფრო ექსპერტულ დონეზე და სიღრმისეულად ჩავიდეთ ამ სახელმძღვანელოს დეტალებში. აქვე მოგახსენებთ მეორე დოკუმენტთან დაკავშირებით. ეს ასე გამოიყურება, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელოს ყდა. მეორე დოკუმენტი არის უფრო შემოკლებული ვერსია და უფრო ტექნიკური ხასიათის, აი ბატონო სანდრო თქვენ კითხვა დამისვით, რამდენად მარტივად წასაკითხი იქნება, შეიძლება სახელმძღვანელო იყოს, ვთქვათ, რთული აღსაქმელი იქიდან გამომდინარე, რომ მოცულობითია და ვთქვათ, ბევრ საჯარო მოხელეს გაუძნელდეს ამ გვერდების სიმრავლესთან გამკლავება. ამისთვის, ასე ვთქვათ, მოფიქრებული იყო პატარა ხრიკი, რომ ძირითადი ნაწილი, ასე ვთქვათ, ამ საკითხების და ტექნიკური საკითხების მოქცეულიყო მცირე დოკუმენტში, ეს არის გზამკვლევი, რომელიც უშუალოდ სპეციალისტებს აძლევს რაღაცა მითითებებს, როგორ უნდა მოიქცნენ თითოეული ეტაპისას და თუ ვთქვათ, სურთ უფრო სიღრმისეულად მიუდგნენ საკითხს და მეტი ინფორმაცია მიიღონ ამა თუ იმ ეტაპის შესახებ, უკვე გადავიდნენ, ასე ვთქვათ, მითითებები არის გაკეთებული სახელმძღვანელოზე და უფრო ფცლად წაიკითხონ ამა თუ იმ მათთვის საინტერესო საკითხის თაობაზე. ამიტომ მე ვფიქრობ, სულ მცირე გზამკვლევი ნამდვილად უნდა გახდეს თითოეული საჯარო მოხელის სამაგიდო წიგნი, იმ მოხელეების ყოველ შემთხვევაში, ვინც ჩართული არის აქტიურად დაახლოების პროცესში. და ასე ვთქვათ, მათთვის ის იქნება საქმიანობის გაადვილების
კარგი ინსტრუმენტი და მექანიზმი. მე აქვე ესე ვთქვათ გამოვიყენებ ამ პლატფორმას და ვისაუბრებ გარდა ამ ორი დოკუმენტისა კიდევ ორ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ დოკუმენტზე, რომლებიც გარკვეულწილად მოხსენიებული არის ამ სახელმძღვანელოებში და გზამკვლევში. ეს არის შესაბამისობის ცხრილი და აქ ასე ვთქვათ წინა პანელში ასე ვთქვათ ახსენეს ეს დოკუმენტი. ძალიან მნიშვნელოვანი არის შესაბამისობის ცხრილის არსებობა და ასე ვთქვათ მისი შემუშავება, ვინაიდან ის გვაძლევს საშუალებას დავინახოთ რა დებულებების გადმოტანა მოხდა უკვე, რა დებულებები არის ჯერ კიდევ გადმოსატანი. მე როგორც ასე ვთქვათ, უშუალოდ სამუშაო პროცესში ჩართული სპეციალისტისთვის ვხედავ ამას როგორც დიდ ასე ვთქვათ დამხმარე დოკუმენტს, ვინაიდან ძალიან რთული არის მოგეხსენებათ დირექტივები და რეგულაციები არის ასევე მოცულობითი დოკუმენტები და ის შეიცავს მრავლობით დებულებას და თქვათ, როდესაც მისი ტრანსპოზიცია ხდება მხოლოდ მცირედი საკანონმდებლო ცვლილებებით, ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ან რაღაცა მცირედი ნორმატიული აქტებით, ხდება რთული იმის იდენტიფიცირება, რომელი კონკრეტული დებულებების გადმოტანა მოხდა ამ ეტაპზე და თქვათ, რომელი დებულებები იქნება გადმოტანილი შემდგომში. ამიტომ შესაბამისობის ცხრილი დებულებების მიხედვით გვაძლევს იმის, თქვათ, პირველად შთაბეჭდილებას, რა იქნა გათვალისწინებული და რა იქნება, ასე ვთქვათ, სამომავლოდ გასაკეთებელი. აქ წინა გამომსვლელებმა, წინა პანელის გამომსვლელებმა ასევე ახსენეს განმარტებითი ბარათი და მინდა ვთქვა, რომ განმარტებითი ბარათის გამართულობა და ასე ვთქვათ, შინაარსობრივი კომპლექსურობა ნამდვილად გაადვილებს თითოეული საჯარო მოხელის საქმიანობას. იქ არის ერთ-ერთი გრაფა, რომელიც მიუთითებს ევროკავშირის სამართალთან და დირექტივებთან უშუალოდ შესაბამისობის კუთხით, ასე ვთქვათ, შეფასებას, მაგრამ ყოველთვის ინფორმაცია არის მწირი და არის ზოგადი ფრაზა, რომ ის არ ეწინააღმდეგება ან შეესაბამება ევროკავშირის სამართალს. ეს არ არის ხოლმე საკმარისი, ასე ვთქვათ. არ არის ხოლმე საკმარისი სამართალშემოქმედების პროცესში, ვინაიდან თუნდაც იმის იდენტიფიცირება, რა დირექტივის ან რეგულაციის ტრანსპოზიცია ხდება ამა თუ იმ საკანონმდებლო ცვლილებით თუ ნორმატიული აქტის პროექტით, არის რთული და თუ ამაზე არ იქნება მითითება განმარტებითი ბარათიდანვე და თუ ამაზე ვერ მივიღებთ ინფორმაციას, ასე ვთქვათ, შესაბამისობის ანალიზის დაწყებამდე, ეს რა თქმა უნდა დროის და ასე ვთქვათ რესურსის ფუჭ ხარჯვასთანაც არის ხშირად დაკავშირებული. ასევე ჩვენი სამინისტრო აქტიურად მუშაობს შესაბამისობის ექსპერტიზაზე და ჩვენ გავცემთ შესაბამისობის დასკვნებს. შესაბამისობის დასკვნა არის, ასე ვთქვათ, დოკუმენტირებული შედეგი იმისა, რამდენად მოხდა ტრანსპოზიცია სრულად თუ ნაწილობრივ და ეს, ასე ვთქვათ, გაადვილებს შემდგომში ევროკომისიასთან ანგარიშგების პროცესსაც, ვინაიდან ჩვენ მოგვიწევს თვითონ ვალდებულებასთან დაკავშირებით ანგარიშგება ევროკომისიასთან რა შესრულდა და რა არის კიდევ განსახორციელებელი. აქვე ორიოდე სიტყვით ვიტყვი მასთან დაკავშირებით, რამდენად, ასე ვთქვათ, მე რა ხედვა მაქვს სავალდებულოებასთან მიმართებით, ვფიქრობ, რომ ეს დოკუმენტები სავალდებულო უნდა იყოს, მაგრამ მე მოლოდინი მაქვს, რომ თვითონ უწყებები, ასე ვთქვათ, მოითხოვენ ამის სავალდებულოდ შემოღებას, ვინაიდან მათი ინტერესი დიდი არის, ჩვენ ხშირად ვიღებდით მათგან კითხვებს და დიდი, ასე ვთქვათ, მოლოდინი ჰქონდათ ამ კონფერენციისაც და ამ დოკუმენტების გასაჯაროებისასაც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მათთვის საინტერესოც იქნება და ასე ვთქვათ, სავალდებულოებას თვით შეგნებიდან გამომდინარე არანაირი პრობლემა არ ექნება. მადლობა დიდი. დიდი მადლობა ანა. მიკელე, თქვენ უშუალოდ ჩართული იყავით ამ პროცესში, პირადად ეხმარებოდით ჩვენს თანამშრომლებს ამ დოკუმენტის შედგენაში. აქ უკვე ითქვა იმის თავობაზე, რომ საუკეთესო პრაქტიკა სხვა ქვეყნების იქნა გამოყენებული ამ დოკუმენტების შედგენისას. მაინტერესებს ქართული კონტექსტი როგორ იქნა მიღებული მხედველობაში და ასევე სხვა, ასე თქვათ, საკითხები თუ არის ისეთი, რაც რაღაცა მოსაზრების გამო აქ არ შევიდა, ან თქვათ, თვლით, რომ შემდგომ გაუმჯობესებას
ასე თქვა საჭიროებს. აი ამის თაობაზე იქნებოდა ყურადღების გამახვილება ძალიან საინტერესო თქვენი მხრიდან. Dear Mr. Baramidze, ladies and gentlemen, thank you very much. Well, let me first say that I was summoned here to Georgia about a year ago to help the project and the projects to support the role of the Ministry of Justice and the role of the EU Law Department. And the first task I had was to support the office in drafting the guidelines and the manual. I've been working in the past in other candidate and potential candidate countries. So my first expectations was actually to come here and draft the manual from scratch. No, I came here, I received the first version of the guidelines, and I was very positively surprised to see that it was a really comprehensive guideline. It was almost every information necessary for the legislators, for the EU compliance check, for the approximation was already included. And this was extremely a positive start. What I noticed, and we discussed together with Anna and the colleagues, was that maybe this guidelines was actually too comprehensive. So presenting such a guidelines to the legislators, which are the main objective of the document, might probably disguise them, mislead them, because it's too big. As we said, it's over 100 pages, and as soon as you're asked to draft, most likely in an urgency, because the government does not have much time when he has to provide specific normative acts to think, to reflect, and to read through a very big document. So we realized that maybe there was the need to provide a parallel document, which this is the reason why the manual was created. Of course, the guidelines was an excellent document, as I said, very comprehensive, mentioning all the principles of the EU legislation, a bit of history, also the institutional aspects, the legislative process, and so it didn't make any sense to cut down the content of the guidelines. But on the other side, we decided to proceed with the manual, which is more pragmatic, more concrete, and gives more information, specific information for the legislators. As I said, I have some experience from the EU candidate, potential candidate countries. Also lately I work in the EU delegation to Croatia. So I had the possibility to share with the colleagues here how the system works in those countries. Well, first of all, the process of accession is difficult. There are a lot of rules, a lot of policies to be taken into consideration. One of these is that at an early stage, and Georgia is not anymore in an early stage, there are not too many binding principles. As soon as you sign an association agreement, then you start to have some binding principles that you must follow. And this will be followed by a monitoring process, will be followed by a specific policy document that the government has to present to the Commission. One of these binding documents is table of correspondence, which the Commission will start more and more often to ask you in order to justify the compliance of the legislation. Concerning the manual, on the contrary, there are no acquis, no soft, no hard acquis binding candidate countries, potential candidate countries, all countries who have an interest in joining the EU in drafting such guidelines. However, this provides clarity in the principles, provides transparency, and gives a specific role to people. In this country, it's very clear who does what. You have the legislators, you have the role of the Ministry of Justice, which is fundamental for the compliance of the with the national system, constitutional-wise, legislative-wise, and also the EU compliance, meaning that it's up to the Ministry of Justice the role to check whether the draft legislation is in line or not with the content of the EU association agreement. In this sense, I would like to open a bracket because, of course, what you signed is the EU association agreement. They list all the binding EU acts binding for Georgia. So it's of utmost importance that Georgia transposes this act, or whether the legislation has already transposed the legislation as to possibly amend the content of the national legislation with the European legislation which has been identified. And we do not have to forget that the association agreement also refers to a table of correspondences, which is so an obligation in some sector for Georgia. However, we also have to bear in mind that the EU acquis is not only limited to the EU association agreement. I mean, the EU acquis is huge, as you said before, comprehends
many thousand, many 100,000 of pages. So it's important, we also said this morning, to bear in mind when the legislator draft that there is other legislation to be considered. This could be a very useful tip for the legislator in the sense that today you have to observe specific obligations. However, it's useful to know what's next, to know that there will be new legislation that it will be necessary to transpose. Of course, when the legislator drafts an act and passes to the Minister of Justice, the Minister of Justice have to check the compliance with the content of the EU association agreement. However, as Anna also mentioned, it's important that the reply from the ULD, from the EU Law Department, concerns specifically the compliance with the EU association agreement contents, but also provides an advice concerning the remaining acquis. Why I'm saying this? Let's say in a couple of years' time, there is opening of the negotiation with Georgia. The first thing the Commission will do is a screening of the legislation. So you will have Commission representatives on one side and Georgia representatives on the other, and the Commission will ask chapter by chapter, directive by directive, regulation by regulation, how the Georgian legislation has implemented the principles of the European acquis. What today has been considered in line with the content of the EU association agreement, so you received a green light in a specific act, maybe tomorrow will not anymore be in compliance, because UAA today comprehends specific regulations and specific directives, but as soon as you start achieving those goals, the European Commission will enlarge the content of the EU association agreement. So new regulations, new directives, decisions, possibly judgments of the Court of Justice will also be included. So this manual also makes reference to the possibility of the EU Law Department to provide the legislator with a specific advice concerning the existing acquis, saying the law you provided to us is fine, is in line with the EU association agreement contents, so can go further to the Parliament. However, bear in mind that in the future there is currently this existing regulation or directive which is not currently within the UAA, but that in the future will be most surely part of it, and the legislator has to have it in mind. So this is an important advice in order to also speed up the process of accession towards the European Union. The manual, in my view, considering also the approach of candidate and potential candidate countries, is targeted to the general administration, and in particular to two specific figures. On one side, the legislator, on one side, to, let's call it the watchdog of the UAA, which is the Minister of Justice, in particular the EU Law Department. So part of the manual is for the legislator, showing the best approaches how to transpose the EU acquis, how to adapt the national legislation with the EU acquis. And as Anna clearly said, there are specific techniques which are not easy, specific drafting ways that support the drafting process. And on the other side, there is a specific role of the ULD, which is, as I said, the watchdog of the treaty, watchdog of the UAA. And this gives, on one side, what's called visibility to the whole process, and on the other side, a sort of authority to give a green light or not a green light to the legislative process. Referring to your question, to your wondering whether the guidelines should have a mandatory status, I agree with all of you, saying as soon as the guidelines are binding for the administration, this facilitates the roles of everyone, because this provides clarity, so the legislator knows how to do the job. The legislator and the other line ministries know the role of the Minister of Justice, and they know what to expect. If the Minister of Justice defines that a national drafted law is not in line with the UAA, they have to expect that they have to actually be ready to modify the contents according to the opinion of the Minister of Justice and to the opinion of the ULD. Yeah, as I said, many candidate and potential candidate countries, the majority of them, have adopted such guidelines. And after having analyzed the contents of the other countries' manuals, I would say that I confirm once again that the job done by the ministry is really outstanding. It's a real clear job, very comprehensive, and very easy to use.
which is the most important thing. If the legislator is given a document, first of all, it has to understand it and to be able to implement it. And for this, you mentioned before whether there is the intention to proceed with capacity building activities. I would support this idea because it would be important to put in practice this manual and these guidelines. Of course, if one reads a document, maybe understands it, maybe not, but if he has a sort of capacity building activity, common working groups, everything at the end is very easy. And the job of everyone here is communication and information exchange, so you have to work together under the same principles, which are the European Union Association Agreement. Yeah, just I wanted to conclude saying that Georgia has signed the association agreement with the European Union, with the European Commission, and this is now the first step towards the process of association or accession, possibly. It's a difficult step, but it's necessary. It's a benefit of the whole country, of the whole administration and the citizens. And of course, it's not easy. As we know, it's very difficult. As my colleague Adam said this morning, is struggling sometimes, requires strong efforts, common efforts. And I think the manual in per se is an excellent document that is going to boost the administration towards this goal. Thank you very much. დიდი მადლობა მიკელე ამ ძალიან საინტერესო მოსაზრებებისათვის და დაკვირვებებისათვის. ადამ თქვენ მეორე პანელზეც ისე როგორც პირველ პანელზე ბოლოს გიწევთ გამოსვლა, თუმცა მე არ ვიტყოდი რომ ეს ცუდია. პირიქით ბოლო გამოსვლას ყოველთვის აქვს გარკვეული პრივილეგია რომ რაღაცნაირად შეავსოს ის რაც სხვას არ უთქვამს მანამდე. გარდა ამისა მინდა აღვნიშნო რომ მე ძალიან მომეწონა რაგბის ასე ვთქვათ მეტაფორა. იმიტომ რომ მე თვითონ ვიყენებ ხოლმე ამ მეტაფორას, როდესაც რეფორმებზე ვლაპარაკობ. რეფორმებისთვის ბრძოლა ეს სწორედ რაგბის თამაში გავს, როდესაც გჭირდება რომ ყოველი მეტრისთვის იბრძოლო. და ყოველი მეტრისთვის ბრძოლა მეორე მხრივ არის საწინააღმდეგო და პლაცდარმი იმისთვის, რომ შემდეგი მეტრი მოიგო. აქედან გამომდინარე ეს მართლა რაგბის თამაში ძალიან საინტერესო ანალოგიაა იმისა, რასაც რეფორმების დროს ვაკეთებთ. რამდენად მოგვიწევს ჩვენ რაგბის თამაში ასე თქვათ, აი ამ ესე იგი guidelines-ების და manual-ის დამკვიდრების კუთხით. და თქვენ რა შეცვლიდით ამ guideline-ში და manual-ში თუ ასე თქვათ მოგინდებოდათ რომ რამე შეგეცვალოთ. It works. Thank you very much indeed. The bad news is that the rugby team is gone. So we can't invite them here to help us with some ideas about rugby. Well, if I may start by my own reflections on the manual and my involvement. I was almost at the end. Our project was at the end of the process of reviewing and assisting, also taking into account that I had a pleasure and privilege to develop a manual on law approximation and a separate manual on Eurolex and databases for the Parliament. For the Georgian Parliament, for UNDP. So it was a question of bridging the two together, that they are complementary, one for the government, one for the Parliament. As Michele, there was one thing which I was particularly impressed with, was that we actually provided assistance. We were not substituting, which sometimes is unfortunately the case with foreign projects, that there was something to work on. This was a very pleasant surprise, and chapeau bas. This was a great experience from that point of view. That for once we didn't have to start from the scratch. Second, such manuals are definitely very useful, but they will not substitute skills and knowledge of public administration. They're just tools which can be used for newcomers. For those who are for the first time dealing with approximation per se, they can be used also as training materials. So you kill quite a few birds with one stone, so to speak. But going back to the Minister's question about the style of writing, whether it's something that administration will understand while reading, well, definitely it's not Harry Potter.
but it is written in a very clear, user-friendly language. So I think it should be very easy to follow. Now, I find such manuals important also, especially that this one has a lot of background information about the EU, its aims, objectives, etc. I find them useful because they help law drafters to understand where the law comes from. And as I mentioned before the break, we are dealing here with legal transplants. You're bringing in an alien body into the Georgian legal system. And it's always good to know where that alien body basically comes from, what aim, objective it serves. It's as if you have a good musician playing, let's say, Beethoven's Fifth Piano Concerto. A good musician will read about Beethoven and the background of that piece of music before actually attempting to play it, to understand what was the intention of the composer. Now, in terms of approximation, obviously, we learn a lot from the preambles of regulations and directives. They tell us what this particular piece of legislation serves. But the manual gives us this broad picture, which is very, very important. Now, the second point I would like to make is that what we are, in a way, celebrating here today is not the end of the process, it's the beginning. Because such manuals, they have to be living documents. Otherwise, they become dust catchers. So this has to be updated very regularly. First of all, taking into account feedback that you will receive from the beneficiaries, the end users, so from the civil servants. What else they will need, what is missing there. It's like with the first edition of a textbook. You basically put it on the market and then you wait to be hit by critics. And then in the second edition you improve it. It's the same thing. Because at the end of the day, it's not for the Ministry of Justice itself, it's for the other ministries. They are the ultimate beneficiaries of the product. Second of all, it will have to take into account when it's updated, changes which are, I think, inevitable. So for instance, if there is a change to the law on normative acts, a chapter on approximation, for instance, that would then have to be reflected in the manual as well. And that would make it actually more domestic than parachuted into the Georgian public administration. Because then the end users will see the link between what they do and the manual. It will seem less abstract. The same goes for tables of concordance that already have been mentioned today several times. If there is a new model adopted, you will need to add a chapter how to actually do a table of concordance. So guiding the reader, in this column you put this, this, and that. Do not this, do this, this, and that. Put it in the box, saying do not do this, and so on and so forth. It would have to take into account multi-annual planning when it turns into reality. So it's a very, very useful, I think, set of documents, because we have two, obviously. But we need to remember that they are living instruments. Point number 3, the legal character. Should it be binding or not? Well, the experience of candidate countries, for instance, is mixed. But most of the time, what you actually have, you have tailor-made rules on approximation, either in equivalence of law and normative acts, or like, for instance, in Albania, you have annex to Council of Ministers rules of procedure, where you have basic principles. And then such manuals are non-binding, but they are used as a tool to be followed by public administration. Now, the advantage of having it as a binding document, so giving it some kind of legal force, is that perhaps you have to do less rugby. Because then you don't need to push it so much, because you can always say, oh, the law says you have to do it. Initial try. Just the initial kick, but then it gets softer. But the disadvantage is that if you need to revise it, update it regularly, then it has to go through the legal process again, which always takes a little bit of time. So that is my worry. There's no right answer to that question, binding, non-binding. I would say, much better than, of course, both of us do, what is more effective.
Because at the end of the day, the point is that this should be followed. Those rules should be simply followed. And finally, point about tables of concordance. As was said earlier today, they are absolutely fundamental. I know that the moment you introduce them, there is great resistance from civil servants, because that means additional work. And this is not fun work. It's extremely tedious, because if you do provision by provision, and you are tasked with doing customs code, you feel like quitting your job immediately. Because just copy-pasting all those provisions, it will take you a month. Just copy-pasting EU provisions, not to mention actually putting Georgian drafts and checking the compliance. But honestly, it is very, very useful, because it helps you to plan, it helps you to do the compatibility check, it helps you to fight with the parliament if you have to fight, if not, to actually explain to the members of parliament this is what this is about, and this is, as far as we are concerned, compatible, and so on and so forth. And the biggest effort is at the beginning, when you actually plan, when you put it all together and you see what the gap actually is. That's what the biggest effort is. Then the point is that you need to have one coordination center in the government that keeps all those tables of concordance together. So that everyone knows, oh, if I want this, I just go to the person XYZ, and then he will give me the table of concordance. I know where the law currently stands. And there's one thing to take it from what Michele said earlier on, that at some point he will be asked to share it with the European Commission. And you may end up doing what some of the current candidate countries do, is that when they draft their new legislation aiming at approximation, they do it straight away in 2 languages, and they put it in a table of concordance, provision by provision. Because this way you have one document, one effort, and it serves a lot of different purposes. That's what I wanted to add. ძალიან დიდი მადლობა ყველა პანელის საინტერესო მოსაზრებებისათვის. ეხლა მაინტერესებს აუდიტორიას თუ აქვს რაიმე შეკითხვები პანელისტებთან. თუ გაქვთ ამისთან შეკითხვა, ეგება ვინმე მიკროფონი მიაწოდოს შეკითხვის დამსვენებლად. მოგესალმებით, დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციებისთვის. ანის თემ მექნება შეკითხვა, თუ შეიძლება, როდის აპირებთ ამ დოკუმენტების გასაჯაროებას? მინდა ასე ვთქვათ, პოზიტიური ვიყო და ასე ვთქვათ, ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში იქიდან გამომდინარე, რომ ამ ეტაპზე დასრულებული არის თარგმანი ამ ინგლისურენოვანი დოკუმენტების. მოგეხსენებათ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩართულები იყვნენ უცხოელი ექსპერტები, ჩვენ დაგვჭირდა მუშაობა პირველ რიგში ინგლისურენოვან დოკუმენტებზე და ამ ეტაპზე თარგმნილი არის, ასე ვთქვათ, მცირედი სარედაქციო ღონისძიებები დარჩა და უახლოეს მომავალში, ასე ვთქვათ, ისინი უკვე ხელმისაწვდომი იქნება ფართო საზოგადოებისთვის. მე ჩემი მხრივ დავამატებდი, რომ ეს კონფერენცია თვითონ არის მისი ამ დოკუმენტების გასაჯაროების პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაღაცა kick off საჭირო იყო და ეს არის, ამას ვაკეთებთ დღეს და უახლოეს მომავალში, როგორც ანამ თქვა, როდესაც იქნება მასშტაბზე თარგმნილი დოკუმენტები და აქ თარგმანზე ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, რა უნდა ითარგმნოს მაღალ დონეზე თუ არა ეს დოკუმენტი, რომელიც ასე თქვა სახელმძღვანელო იქნება შემდეგი მოქმედებებში. სხვა შეკითხვები თუ არის? თქვენ და მერე თქვენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ლევან კარანაძე. მაინტერესებს სწავლებები თუ იგეგმება იუსტიციის სამინისტროს მიერ აღნიშნულთან დაკავშირებით და აგრეთვე თვითონ დოკუმენტი რამდენად არის ქართულ რეალობას მორგებული, იმიტომ რომ მსგავს დოკუმენტები ჩვენ ინტერნეტში მოვიძიეთ, თქვათ, მაკედონიას აქ, მონტენეგროს ბევრს აქ, ჩვენი რეალობა რამდენად არის გათვალისწინებული და ავიაციის სპეციფიკიდან გამომდინარე, ქალბატონი ანი დაესწრო ახლახანს workshops და არის გარკვეული სპეციფიკაციები და შემდეგ თუ იქნება შესაძლებელი რომ გავითვალისწინოთ ჩვენი ტექნიკური რეგულაციების სპეციფიკაციები აღნიშნულ მეთოდოლოგიაში. მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ
ასე ვთქვათ, პირველი შეკითხვა თუ შეიძლება შემახსენოთ ბოდიში. სწავლება, დიახ. სწავლება, დიახ, იგეგმება, ასე ვთქვათ, ტრენინგების სერია, ჩვენი, ასე ვთქვათ, ევროპელი კოლეგების და ევროკავშირის პროექტების, ასევე GIZ-ის მხარდაჭერით. იგეგმება, ასე ვთქვათ, სწავლება უშუალოდ ამ სახელმწიფოს გამოყენებასთან დაკავშირებით. თქვენ ახსენეთ, რამდენად არის საქართველოს რეალობას მორგებული და მინდა ვთქვა ზუსტად აღნიშნოს ეს, რომ იმ მეთოდოლოგიური დოკუმენტების მაგალითზე მოხდა მათი ანალიზი და მორგება საქართველოს რეალობასთან, იმიტომ რომ სამართალშემოქმედების პროცესში ყველა ქვეყანაში არის, ასე ვთქვათ, განსხვავებული და ამიტომ საჭიროც იყო, ასე ვთქვათ, საქართველოს ეროვნული კანონმდებლობის სპეციფიკის გათვალისწინება და იმ კონკრეტული რაღაცა მახასიათებლების ჩადებაც სახელმწიფოში და ამის შესახებ, ასე ვთქვათ, აქაც არის ფართოდ გაშლილი მსჯელობა. რაც შეეხება თქვენს ბოლო შეკითხვას ავიაციის სფეროს სპეციფიკასთან დაკავშირებით, უბრალოდ ვიტყოდი, რომ ეს სახელმწიფო არის ზოგადი, ასე ვთქვათ, ყველასთვის გამოსაყენებელი და არ შეიცავს რაღაცა კონკრეტული სფეროს მიხედვით ჩაშლას იმ პრობლემური საკითხების თუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, გამოწვევების, არის ძირითადად მორგებული ყველა სამართალშემოქმედების სპეციალისტისთვის და მათთვის გასაგებად, ხოლო რაც შეეხება უკვე სპეციფიკას სხვადასხვა სფეროს რაც ახასიათებს, ეს იქნება უკვე ცალკე მსჯელობის საკითხი და ცალკე, ასე ვთქვათ, კონსულტაციების და სამუშაო ჯგუფების ფორმატში განსახილველი საკითხები. თუმცა ვიტყოდი, რომ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რაღაც ინფორმაციას, საბაზისო ინფორმაციას და ვთქვათ, შესავალს გაუკეთებს თუნდაც ყველა იმ სპეციფიკურ სფეროსაც და მიაწვდის ძირითად ინფორმაციას, ვთქვათ, როგორ უნდა წარიმართოს პროცესი, რა ეტაპები უნდა იქნეს განვლილი და უკვე ამ თვითოულ ეტაპზე რა სპეციფიური, ასე ვთქვათ, მახასიათებლები არის სფეროსთვის, ის როგორ უნდა იყოს გათვალისწინებული, გარკვეულ, ასე ვთქვათ, შესავალს მისცემს ყველა, ვთქვათ, სამინისტროს იქნება თუ სხვა საჯარო უწყებას. მადლობა. ადამ ძანეთ. Just one point that I wanted to add. It's for civil aviation, but not only. It's also relevant especially for taxation, for consumer protection, for environment. You need to, and I think this manual helps also with, you need to go beyond the text of EU normative acts. I had a great pleasure to work with colleagues from the EU committee in the Parliament. 2 years ago, we worked on tables of concordance, and we picked one of your regulations 261/2004 EU regulation, and we did a table of concordance actually, comparing the Georgian provisions to EU provisions. And if you just put the legal act against the legal act, it was fully compatible. But if you put Georgian act against the case law of the court, it wasn't compatible anymore. So this is what also has to be taken into account, and that's one of the advantages of this manual, that it looks at various types of sources. So we not only look at the one that you have to do, but also the legal acts in the EU or parts of acquis which are around the legal act, soft law, jurisprudence of the court, etc. And there are certain areas where there's a lot of case law, and there are certain areas where there is none. I look as a colleague from Food Safety Authority here. Good for you. Hardly any case law there. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ძალიან საინტერესო გამოსვლისთვის და პრეზენტაციისთვის. ჩემი კითხვა შეეხება უკვე ვისაუბრეთ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების როლზე, legal approximation-ის და საკანონმდებლო დაახლოების პროცესში. მაინტერესებს სასამართლო ხელისუფლების როლი ამ შემთხვევაში სადგადის, როგორც სახელისუფლებო შტოს ერთ-ერთი ნაწილი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკანონმდებლო ცვლილებების პრაქტიკაშიც განხორციელება და მაინტერესებს რა გამოწვევების წინაშე დგას ამ კუთხით სასამართლო ხელისუფლება და თუ იგეგმება რაიმე, რომ მაგალითად რაღაცა ტრენინგები, რაღაცა აქტივობები, რომლითაც მოხდება ამ მოსამართლეების მომზადება და კონკრეტულ ეტაპამდე მისვლა. მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. მე უბრალოდ შევეხები იმ ნაწილს, რომ რა თქმა უნდა ეს სახელმწიფო გამიზნული არის პირველ რიგში სამართალშემოქმედების სპეციალისტებისთვის და ასე ვთქვათ, იმათთვის, ვინც უშუალოდ იმუშავებს ტრანსპოზიციის პროცესზე,
გარკვეული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, სასარგებლო იქნება ასევე მოსამართლეებისთვისაც, იმიტომ რომ აქ ხაზგასმული არის ევროპის მართლმსაჯულების სასამართლოს პრაქტიკის მნიშვნელობა და მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ, ეს პრაქტიკა საკმაოდ ასე ვთქვათ, ვრცელი არის და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, გარკვეული ცალკე აქტივობები მოსამართლეებისთვის, ვთქვათ, სხვადასხვა დონორების მხარდაჭერით და ასე ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროს ძალისხმევით, ასე ვთქვათ, ტრენინგები და გადამზადება სულ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, უწყვეტი პროცესი არის და შემდგომში დაიგეგმება ასევე ევროკავშირის სამართლის კუთხით და ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოს პრაქტიკის კუთხით მათი ცნობიერების ამაღლება, ვინაიდან ნებისმიერი საკანონმდებლო აქტი, რომელიც შემუშავებული იქნება ევროკავშირის სამართლის შესაბამისად, ასე ვთქვათ, დამარტებით განმარტებას თუ ასე ვთქვათ, საჭიროებს, მისი ვთქვათ, განმარტება შეიძლება ვეძიოთ ასევე ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოს პრაქტიკაში და ასე ვთქვათ, მოსამართლეებისთვისაც ეს მნიშვნელოვანი იქნება. ამ ეტაპზე ასე ვთქვათ, სხვა ინფორმაციას მე უშუალოდ არ ვფლობ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს სახელმძღვანელო ინფორმაციული მათთვისაც მოსამართლეებისთვისაც იქნება. მიკელე და მე ადამ. Yes, thank you, Anna. Actually very good what you said. Just as a general remark, I would like to remind that the process of approximation is a very complex process, as we also saw something this morning. When we speak about approximation, or you can name it as harmonization, this does not refer simply to the transposition of the EU acquis or the UAA respective legislation, but approximation towards the European Union principles requires also a certain degree of implementation of the content of the EU acquis. This means that rights and obligations foreseen under the EU legislation must be put in place so that, for instance, citizens, undertakings, institutions, they can assume the obligation or they can benefit of rights. And finally, the enforcement of these rights. This is, of course, a possibility of the persons, the takings who benefit of specific rights to go before a specific agency and claim the rights, or is the obligation of specific, for instance, enforcement authorities, such as the police, such as tax authorities, or name all the domestic authorities which are responsible for enforcing a specific legislation. So the approximation requires also a certain degree of thinking wide. So not only drafting legislation in line, but also put it into place and have it enforced. So of course the role of the judiciary is fundamental in that sense. Maybe the manual is not something directly for judges who are not drafting legislation, but of course is something that is very useful also for the judiciary in the sense that they can benefit of the understanding of the European principles and ensure that the European principles are in place. In English Parliament, in the House of Commons, when someone agrees with what people agree with the one that just said something, you just shout "Hear, hear," like they did in the room next door. So hear, hear, exactly. I would like to add a few things here, and I speak from my experience of training judges for the last 15 years in many countries. The main problem, the challenge that we will be facing, I'm sure, in Georgia, as we face in other countries, is that judges very often tend to see things in black and white terms: binding, non-binding. Mine, foreign. I'm not going to touch it. This is not my job to do it. We faced that in Poland for quite a number of years. There was a very small group of judges that were very interested in doing this comparative stuff. But most of the judges would always say, "Over my dead body. This is not mine. I don't care." And it was our role, academics, to explain to the judges that the term, as Michele said, approximation is a broad one. The center of gravity is on the parliament and on the government, but the judges have a role to play. That is, they have to interpret approximated rules in accordance with EU law. That's part of the association agreement. That's part of approximation. That's their role. So trainings definitely need to be organized for judges. They may not be welcomed with open arms straight away. There will be probably some resistance. And the whole idea that you actually use case law in EU law may be very problematic.
I'll never forget my 2 years in Estonia where we trained literally all the judges they have. And I spent 4 hours going through free movement of goods. And at the end, I said, obviously, do you have any questions? And one judge stood up and said, yes, when are you going to talk about the law? And I said, well, I've just spent 4 hours. I said, no, that was case law. When are you going to talk about the law? So well, that's the law. That's not going to work. But it does now. But it took a while. So that's such manuals definitely serve a role. But perhaps there is here room for a tailor-made manual for judges. What do I do if I'm a sitting judge in my case? It's an environmental case, company case, competition case. And how do I interpret those rules? Where do I look for the sources and so on and so forth? მე დავამატებ ორი სიტყვით ეს მართლაც ალბათ ყველაზე რთული საკითხია, იმიტომ რომ ესტონელი მოსამართლის შეკითხვა, რომელსაც ახლა ადამა ილაპარაკა, ძალიან ასე თქვა დამახასიათებელია კონტინენტური ევროპის სამართლებრივი ტრადიციის ქვეყნების მოსამართლეებისთვის, თუმცა ყველასთვის ალბათ არა, შედარებით ვიწრო დიაპაზონის კონეტათვის, მაგრამ მაინც არის ეს რაღაც გარკვეული კონტინენტური ევროპისთვის დამახასიათებელი სნობიზმი, რომ ჩემთვის კანონი ის არის, რაც პარლამენტმა მიიღო, დანარჩენი კანონი არ არის. გარდა ამისა, მეორე ტიპის სნობიზმიც აქვს, უფრო სნობიზმი კი არ არის, საწინააღმდეგო ასპექტია, რომ იცი რა, რაც იქ წერია, ეს არის ჩემთვის კანონი და ინტერპრეტაცია ჩემი საქმე არ არის. ეგეთ რაღაცებსაც გაიგონებთ ამ ასე თქვათ ზოგიერთი ამ ტრადიციის ქვეყნების მოსამართლეთა ბაგეთაგან, მაგრამ რასაკვირველია, ეს ასე არ არის, მით უმეტეს, როდესაც აკიზე არის საუბარი, სადაც case law, სასამართლოების ასე თქვათ პრაქტიკა და გადაწყვეტილებები ისეთივე ლოა, როგორც ნებისმიერი სხვა და ეს საერთო სამართლის ქვეყნების ტრადიციიდან მოდის. ერთის ხრივ ჩვენ ამ კუთხით ცოტა უფრო მეტი დრო გაქვს, ვიდრე ვთქვათ ესტონელებს, იმიტომ რომ ისინი ევროკავშირის წევრი არიან. ჩვენ არა ვართ ევროკავშირის წევრი, კიდე კაი ხანი არ ვიქნებით, როგორ ჩანს. ყოველ შემთხვევაში ჩვენი სურვილია რომ მალე გავხდეთ, მაგრამ რაღაც პერიოდი ნამდვილად დაჭირდება და სანამ ვთქვათ ქართველი მოსამართლე გორში ან ვთქვათ სადმე სხვაგან, მაგალითად თელავში დაიწყებს იმაზე ფიქრს, რომ ლუქსემბურგის სასამართლოს case law ან რამე სხვა სასამართლოს case law-ი იხელმძღვანელოს ან ევროდირექტივების ინტერპრეტაციები და ასე შემდეგ. მანამდე კიდე მოგვიწევს ჩვენ რაღაც გარკვეული დრო, რომ რაღაცა ადაპტირება ამ ყველაფრის მიმართ საკუთარი მენტალიტეტის პირველ რიგში მოვახდინო. კითხვები არის კიდევ? ანუ ყველაფერი ცხადია, გასაგებია. ოკეი. რადგან არ არის, მაშინ მე ის გადამრჩენია, რომ პანელისტებს ხო არ უნდათ რამე დაამატონ მოსავალში. მაშინ ის გადამრჩენია, რომ მადლობა გადაგიხადოთ სულ ყველას, პირველ რიგში პანელისტებს, მადლობა წინა პანელის წევრებს, ასევე დიდი მადლობა საინტერესო აზრებისთვის. დამსწრე საზოგადოებას მოსვლისთვის და ერთგულებისთვის. საკმარისად ნაყოფიერად ვიმუშავეთ ჩემი აზრით. ხვალ 9 საათზე დილით იქნება მეორე დღე. ხვალაც ასე თქვათ საინტერესო თემატიკა გვაქვს. დილით საუბარი გვექნება რიაზე, რომლის თაობაზე დღესაც ბევრი ახსენეს და ხვალ უფრო ასე თქვათ საფუძვლიანად ჩავღრმავდებით. ამ საკითხს დღის მეორე ნახევარში თარგმანზე და ტერმინოლოგიაზე და ამგვარ კონცეპტუალურ საკითხებზე იქნება საუბარი, ამაზეც ვისაუბროთ დღეს. ერთ სიტყვით დიდი მადლობა ორგანიზატორებს, მონაწილეებს, დამსწრე საზოგადოებას და ხვალამდე.